Sumaleurasi sahamtipo satarmo objektis gaqidva igegmebam tavrobis saparlamentom divanma ახალი iniciativa tsarmoadgina romelis satarmoebis sheva saprivatizatsios siashi ametabze utsnobia tumtsa saparlamento opozitsiis varaudit mat shori shesadzula naftobisa da gasadeni obyektebits aghmochndes ra argumentebit amqarebs gia tsagareishvili sakutar mosazrebebs da rogor khsnis mtavar tavroba dagegmir iniciativas tika andguladze ki ambobt სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 200 საწარმო ობიექტის პრივატიზებასთან დაკავშირებით საკუთარი ინიციატივა ხელისუფლებამ პარლამენტს უკვე შესთავაზა. თუმცა კონკრეტულად რომელი საწარმოს გასხვისება იქნება ბრძანებულებაში მითითებული, ეს ჯერ არც უმრავლესობისთვის და არც უმცირესობისთვის არ არის ცნობილი. პარლამენტარებმა მთავრობის საპარლამენტო მდივნისგან მხოლოდ იდეის შესახებ იციან. გია ცაგარეიშვილი ამბობს, რომ ხელისუფლება საპრივატიზაციო სიაში იმ ობიექტებსაც შეიტანს, რომლებსაც სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. Მაგალითად, ენგურჩეს, რკინიგზას, საქნამთობსა და გასადენს. Ეს არის სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები. იცით თქვენ რომ უკვე ნავთობსადენები, გასადენები ამგვარი ობიექტების ნუსხიდან ამოღებულია და ახლობთ 6 თვის უკან ამოიღეს. მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემიძლია გითხრათ, აი ბიუჯეტის პროექტის ერთი თვალის გადავლებაც კი საკმარისია იმისთვის რომ მე ამგვარი სურათი წარმოგისახოთ. ისე რომ ერთადერთი შემოსავლის წყარო დარჩა მხოლოდ მასობრივი გაყიდვა სახელმწიფო საკუთრებისა, ისე რომ გიაცაგარეიშვილი ვარაუდობს, რომ ხელისუფლებას ამ პრობლემის დროებით მოგვარება სწორედ საწარმოების გაყიდვით აქვს გადაწყვეტილი. მთავრობის საპარლამენტო მდივანი არ აკონკრეტებს, რომელი საწარმოების გაყიდვაზეა საუბარი. თუმცა ამბობს, რომ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტებზე სახელმწიფო მართვის უფლებას არ დაკარგავს. მთავრობის ახალი ინიციატივის მიზეზად კი ეკონომიკისა და კერძო საკუთრების განვითარებას ასახელებს. მინდა გითხრათ, რომ საბაზრო ეკონომიკა გულისხმობს, რაც შეიძლება ნაკლები იყოს სახელმწიფო წილობრივი მონაწილეობით შექმნილი საწარმოები, მაგრამ რა თქმა უნდა, სახელმწიფო დაიტოვებს უფლებას, რომ სტრატეგიულ ობიექტებზე თავად განახორციელოს მართვა, თუმცა სხვა ისეთ საწარმოები, რომლებიც დღეს არის წამგებიანი და შესაბამისად უკეთესი იქნება, რომ კერძო ინვესტორმა მართოს აღნიშნული საწარმოები, ჩვენ მოახდეთ მათ პრივატიზაციას. სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი საწარმოების პრივატიზაციის დეტალებთან დაკავშირებით კითხვით ეკონომიკის სამინისტროს მიუმართეთ. სამინისტროში ადასტურებენ, რომ წამგებიან საწარმოთა გაყიდვა მართლაც იგეგმება, თუმცა სია საწარმოთა მართვის სააგენტომ უნდა შეადგინოს. სააგენტოში კი გვიპასუხეს, რომ დეტალურ ინფორმაციას მხოლოდ წერილობითი მიმართვის შემდეგ გასცემენ. აზერბაიჯანელი ექსპერტები საქართველოს არსებულ საგადასახადო სისტემაზე საუბრობენ. მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული შედეგების მიუხედავად, სადაც საქართველოს ბიზნესის კეთების სიმარტივით მოწინავე პოზიციას იკავებს, ექსპერტების შეფასებით საგადასახადო სისტემა ინვესტორებსა და ადგილობრივ მეწარმეებზე ზეწოლას ახდენს. ხორციელდება თუ არა საქართველოს ბიზნესზე ზეწოლა, საქართველოს არსებული ბიზნეს გარემო. ექსპერტებისა და მთავრობის წარმომადგენელთა შეფასებები ნახეთ ანით ამაზაშვილის რეპორტაჟში. საქართველოს საგადასახადო სისტემა აზერბაიჯანულ ბიზნესის ზეწოლას ახდენს. ამ სათაურის სტატია აზერბაიჯანულ საინფორმაციო ვებგვერდზე ქვეყნდება. ეკონომიკური და სოციალური განვითარების ცენტრის წარმომადგენელს ფურგან ბაიდარს მაგალითად მსოფლიო ბანკის მონაცემები მოჰყავს, რომლის მიხედვითაც საქართველოს ბიზნესის განვითარების მხრივ მოწინავე პოზიციებზეა. თუმცა აღნიშნავს, რომ ქვეყანაში არსებული საგადასახადო სისტემა იდეალურობისგან შორს არის. საქართველოს საგადასახადო სისტემა იდეალური არ არის. მთელი სიმძიმე კი აზერბაიჯანელ მეწარმეებს აწევთ. აზერბაიჯანული კონგრესის თავმჯდომარე საქართველოში ალიბაბაევი ფურგან ბაიდარის მოსაზრებას არ ეთანხმება. ამობს, რომ სხვილ აზერბაიჯანულ კომპანიებს ქართულ საგადასახადო სისტემასთან პრობლემები არ შექმნიათ. თუმცა კანონის არასრულ ფასონად ცოდნის გამო გაუგებრობები ხდება მცირე მეწარმეებთან. არის რა თქმა უნდა ადგილობრივი აზერბაიჯანელები, ფირმები, სხვა თქვათ დაწესებულება, სადაც აქვთ პრობლემა. პრობლემა არის კანონის არცოდნის გამო. ისინი კანონს არ ფლობენ, იცით რომ საგადასახადო სისტემაში ცვლილებებია, ის ცვლილება არ მიდის მათამდე, ამიტომ აქვთ მაგათ რომ დაჯარიმებები და რაღაც უფლებების დარღვევას ადგილი აქვს. კუცხოელებს, მათ შორის აზერბაიჯანელებს ეს პრობლემა ნაკლებად აქვთ. ექსპერტი გია ხუხაშვილი მიიჩნევს, რომ უცხოური ინვესტიციისთვის საქართველოში კარგი გარემოა და მათ არავინ ერჩის, თუმცა გამუდმებული წნეხის ქვეშ ადგილობრივი ბიზნესმენები არიან. ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყანაში, ქვეყნებში გასახადის გადამხდელი არის ყველა მთავარი პარტნიორი, ესე ვთქვათ, ხელისუფლების, იმიტომ რომ მის მიერ გადახდილ გადასახადზეა დამოკიდებული ქვეყნის კეთილდღეობა, ხო, მათ შორის სოციალური უზრუნველყოფა იქნება, თავდაცვის უნარიანობა თუ ასე შემდეგ.
ჩვენი ხელისუფლება ბიზნესს ზოგადად უყურებს როგორც მეწვალ ძროხას, რომლის ერთ-ერთი ფუნქცია მისცეს საკვები, ხო? ანუ მასში, მაგრამ საქმე იმაში გახლავთ, რომ თუ ამ საკვებს იღებ იმაზე მეც, ვიდრე შეუძლია ამ ძროხას მოიწოდოს, ხო? საბოლოო ჯამში ის საერთოდ ვერანაირ პროდუქტს ვერ მოგცემს რაღაც ეტაპიდან და აი ესეთ თამაშთან გვაქვს საქმე. ხელისუფლებას მუდმივად მოკლევადიანი, მოკლეფული ჭირდება, ესე რომ ვთქვა, შესაბამისად მაქსიმალური ცნეხის ქვეშ ყავს კერძო სექტორი. საგადასახადო სისტემის გაუმჯობესებასა და დახვეწაზე საუბრობენ საქართველოს მთავრობაში. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ზურაბ მელიქიშვილის თქმით, ბოლო პერიოდში საგადასახადო კოდექსში გატარებული ცვლილებები ბიზნესმენებისთვის ლიბერალურ გარემოს ქმნის. საერთაშორისო კვლევების მიხედვით ბიზნესის, ასე ვთქვათ, წარმოება, ბიზნესის წარმოება არის ძალზედ გამარტივებული საქართველოში, ამაზე ეს კვლევებიც მიუთითებს და მთელი რიგი სხვა საკითხები, რომელიც ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში განვახორცეთ. ახალი საგადასახადო კოდექსი, რომელიც მივიღეთ, მთლიანად ახალი დეფინიციები არის შემოსული, მიკრობიზნესის ცნება არის შემოსული, რომელიც მთლიანად განთავისუფლებული არის გადასახადიდან. 100,000 ლარიანი ბრუნვისაც აქვს, ისინი ბრუნვის გადასახადზე არიან მიმულები. შეღავათები, რომელზეც კომიტეტის თავმჯდომარე საუბრობს ყველა ქვეყნის წარმომადგენელისთვის, საქართველოში თანაბრად ვრცელდება. ახალ საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებების ნაწილი ძალაში აგვისტოდან შევიდა, თუმცა სრულად კოდექსი 1 იანვრიდან ამოქმედდება. გარდაბნის რაიონის სოფელ მარტყოფში ივლისის თვიდან ღამღამობით ოჯახებს უცნაური არსებები სტუმრობენ. მოსახლეობის თქმით, 2-3-წევრიანი ჯგუფები კვლავტოვებენ, რითიც საკუთარ არსებობას ადასტურებენ. უცხო სტუმრების ვიზიტს დანაკარგი არც ერთხელ მოჰყოლია. ადგილობრივი მკვიდრების თუ პოლიციის მორიგეობის მიუხედავად, მათი დაჭერა ვერ მოხერხდა. მოსახლეობა დაბნეულია და ფაქტის ასახსნელად მხოლოდ ვერსიებზე საუბრობს. ამ ვერსიებისა და მარტყოფში ბოლო დროს დაფიქსირებული ამოუცნობი მოვლენების შესახებ ქეთი ფარცხალაძე მოგითხრობთ. გოგოჩან თუბანი ერთადერთი არაა სოფელ მარტყოფში, სადაც ბოლო თვეების განმავლობაში ღამღამობით უცნაური ამბები ხდება. 2-3-წევრიანი ჯგუფები ქუჩებსა და სახლებში შედიან და ხმაურით, ნივთით, წარწერით თუ ავეჯის გადაადგილებით კვალსტოვებენ. სოფელში ყვებიან, რომ ღამის უცნაურ არსებებს არც ძაღლები ხყებენ. ამ დროის განმავლობაში მთელი სოფელი იმის გარკვევას ცდილობს, მათი სტუმრები ავისულები არიან თუ ადამიანები. იმაზე იყო ლაპარაკი, თუ რამე სექტიდან ხო არ არიან, თქო ესე სახეებს არ აჩვენებენ. ჩვეულებრივი ადამიანი ესე ვერ გააკეთებს და არ იმას. ეს არის ნავარჯიშებელი. და ვერსია ასეთიც იყო, რომ სპეცნაზელები ხო არ არიან. სოფელში დადიოდა ხმა, რომ უცხო პლანეტელები არიანო, ჭინკები არიანო. არანაირ ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანები არიან. სოფელში ღამის მორიგეობაც დააწესეს. ამას მხოლოდ ის შედეგი მოჰყვა, რომ ღამის სტუმრები ცოტა უკეთ შეათვალიერეს, მაგრამ ვერ დაიჭირეს. თვითმხილველთა აღწერით სპორტული აღნაგობის ახალგაზრდები სახეს კაპიშონით იფარავენ. უბანში 2-3 კვირა რჩებიან და მერე ახალ ადგილას გადადიან, სადაც ანალოგიურად იქცევიან. მარტყოფელები უცხო სტუმრების მოქმედების მიზანს ვერ ხსნიან. არაფერს არ იპარავენ, არაფერს არ აშავებენ აბსოლუტურად. და ერთადერთი იმის გულისთვის, რომ გადმოდიან და ადამიანზე ფსიქიკურად აი მოქმედებენ. ერთი ეს არის, სხვა არაფერი. დევიზია მათი არის: დაგენახვებიო, გამომეკიდეო, მაგრამ ვერ დამიჭერო. იმდანაც სპორტული ვარო, რომ შენ არაფერი არ ახარ ჩემ მომზადებულ შესაძლებლობებთანო. მარტყოფში უცნაური და უცხო არსებები პირველად შტაპიშვილების ოჯახში გამოჩდნენ. ჭიშკარზე ხმაური ატეხეს და გაიქცნენ. ისეთი ტრიუკი გააკეთა ამან. ისეთი ის გააკეთა, რომ აი ესე აი აქ მოვიდა. აი ამ ადგილზე მოვიდა და აქედან რაღაცა გააკეთა. ისე ღამე რა, ღამე იყო და რა უნდა დაინახო, იმდენად ახლა ფოთლებია. აი ჩანს კიდევაც აი ბოტასების ისა. და ესე აი აიწია რაღაცა და გადაფრინდა. ეჭვს, რომ სოფელში ზებუნებრივი ამბები კი არ ხდება, არამედ სპეცრაზმელები ვარჯიშობენ, ერთი ფაქტორი აძლიერებს. მარტყოფის შესასვლელთან სამხედრო ბაზა მდებარეობს. ღამის სტუმრების დაკავება ვერც პოლიციის მობილიზების შედეგად მოხერხდა. პოლიცია მედიასთან ამ ფაქტზე კომენტარს არ აკეთებს. მარტყოფის გამგებელი კი ამბობს, რომ ამის შესახებ სმენია, თუმცა დახმარების თხოვნით მისთვის არავის მიუმართავს. ჩვენთან დაკავშირებით ჩემთან არავინ არ მოსულა. ჩვენ ტერიტორიულ ერთეულში არავინ შემოსულა, არც იმის მოთხოვნით, რომ ან გვეშინია, ან გვაშინებენ, ან ვინმე მოვიდა. ყოველ შემთხვევაში პოლიცია, მე ვიცი, რომ საქმის კურსია, თუ რამე ვინმეს მართლა ესეთი რამის გაკეთება სურს, რომ ვინმე დააშინოს, ეს ალბათ დიდი ხანი არ გასტანს.
მარტყოფში უკანასკნელ დღეებში უცხოს სტუმრები აღარ გამოჩენილან, ამიტომ ადგილობრივებმა ღამის მორიგეობა შეწყვიტეს და შედარებით დამშვიდდნენ. როგორც გაფრთხილებულები არიან, უცხო არსებების კვლავ გამოჩენისას სამართალდამცველებს უნდა შეატყობინონ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა ესროლონ.